ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ განსაკუთრებით კრიზისების დროს, რომ რაღაც არის ქართული მენტალიტეტის პრობლემა. Რომ აი რაღაცა გჭირს ქართველებს და ჩვენი იდენტობის პრობლემაა ეს და ეს ერთგვარი ფორმა შფოთის, ხო, თვითონ ქართველობაზე, ეროვნულ თლიანობაზე. Ამას ვამბობთ სხვადასხვა რამეზეც და სხვადასხვა ხალხთან მიმართებაშიც, მაშინაც კი როცა ამ ნაცვალსახელს ჩვენს ვიყენებთ, ხო, ამ ჩვენში ხანდახან საკუთარ თავს არ გულისხმობთ. შეიძლება ეს ჩვენ პირიქით ძალიან რადიკალური სხვა იყოს, ვისაც ამენით ვაკრიტიკებთ ხოლმე. ხან ამაში იგულისხმება ის, რომ ჩვენ ქართველები ჩამორჩენილები ვართ, ან რომ რაღაცა განვითარება გვაკლია, ან რაღაცის კულტურა გვაკლია, აი მაგალითად რიგებში ვდგავართ და არ მოგწონს რიგები და მე ვამბობთ, რომ ვაზოგადებთ ხო ამას, როგორც ქართული მენტალობის ან იდენტობის პრობლემას და ხშირად კიდევ ეს არის იმაზე, რომ ჩვენ გვაკლია უფრო პოლიტიკურ ველში ხანდახან ეს კრიტიკა გადადის იმაში, რომ ჩვენ გვაკლია კონსოლიდაციის და გაერთიანების უნარი და ამიტომ ვაგებთ ბრძოლებს, ან ამიტომ ვერ ვაშენებთ ინსტიტუციებს. ერთმა სკოლის მოსწავლემ მითხრა, რომ ჩვენო სულ ერთმანეთს ვებრძვითო და მე ყველაფერს თავიდან ვიწყებთო და ეგ არის ჩვენი პრობლემაცო და თან ეგ არის რაც ისტორიულად გვახასიათებსო. მე მინდა დღეს ამ ერთგვარ შფოთზე იდენტობის ვილაპარაკო, როგორც რომ ქართული იდენტობის ყველაზე ესეთ მდგრად და საყოველთაო მახასიათებლებზე, ანუ არა იმაზე, რა არის ქართული იდენტობა ობიექტურად რაღაცა ნიშანთვისებებით, არამედ იმაზე, ჩვენ როგორ ვრეფლექსირებთ თვითონ ქართულ იდენტობაზე, როგორ ვამბობთ რა ვართ ჩვენ. ეს რეფლექსია ხო სხვადასხვა რამეებს შეიძლება გულისხმობდეს. ვიღაცა გეტყვით, რომ ჩვენი პრობლემა, ეს მენტალიტეტის პრობლემა არის, რომ ჩვენ მიმბაძველობა, ხო, რომ ვიღაცას ბაძავთ და ჩვენი თვითყოფადობა არ გავგვაჩნია. ვიღაცა თვლის, რომ ეს პრობლემა არის მოღალატეობა მაგალითად, ხო, და მოღალატეობის ენა ძალიან ხშირად ხდება ჩვენ პოლიტიკურ დისკურსში. და ეს ფორმულა ქართველობაზე, ესე რეფლექსიის ფორმულა ხანდახან ჩანს ისე, რომ უფრო მდგრადი არის, უფრო საყოველთაო არის, ვიდრე რწმენა ქართული, რამე რწმენა ქართული იდენტობის შესახებ. მათ შორის აი ესეთი რწმენები, რომ ჩვენ ძალიან დიდი ერი ვართ და ვართ ყველაზე მაგრები, იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ, იმიტომ რომ დიდი კულტურა გვაქვს, იმიტომ რომ გადავრჩით. Da ayam rtsmenastan ertad ragats mtkitser rtsmenastan ertad kartul sajaro sirtsesh sadats arona tsakhvidet qovoltvis ismis ertdroulat aes khma qoqmanis merqevi identobis romelis zalyan tvitkritikulia sakutari tavis mimart da am tvitkritikashi zalyan bevramesats amzhgavnebs da es tvitkritikul identobis versia არ არის უნიკალური ქართველებისთვის, ბევრი ერთ ახასიათებს და ალბათ პირიქით უფრო უნივერსალურია ზოგადად ნაციონალიზმისთვის, მაგრამ საინტერესოა ანთროპოლოგიურადაც ისე, მაგრამ პოლიტიკურადაც, როგორც თავისთავად რაღაცის მაჩვენებელი და რაღაცის პოტენციალიც განსაკუთრებით დემოკრატიული პრინციპის განხორციელებისთვის. და რატო? იმიტომ რომ ამ ფორმულას ქართულ იდენტობაზე რეფლექსიის თავისი ისტორია გააჩნია. და ეს ისტორია თავისთავადაც ძალიან საინტერესოა, მაგრამ ბევრ რამეს გვეუბნება ქართული ერის ფორმირების ისტორიაზეც, ხო? და მე მინდა დღეს აი სულ რამდენიმე მაგალითის საფუძველზე გაჩვენოთ, როგორ ჟღერს ეს თვითკრიტიკული ხმა სხვადასხვა ისტორიულ მომენტში, სხვადასხვანაირი კრიზისების დროს. და ნუ ეს კრიზისები სულ იყო, ვიცით, ხო? სადღაც მე-19 საუკუნის შუიდან ჩნდება ეს პოლემიკური ჟანრი საჯარო პოლიტიკურ სივრცეში, ალბათ მაშინ, როცა ჩნდება ბეჭდვითი მედია, გაზეთები, ჟურნალები და ასეთი პუბლიცისტური ჟანრი, რომელშიც ადამიანები ერთმანეთს ელაპარაკებიან. და ეს ერთმანეთთან ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ვიწრო წრეს გულისხმობს ინტელექტუალური ელიტის იმპერიის კონტექსტში, მაგრამ ამავე დროს ეს უკუგებები და სიტყვა პასუხი ერთმანეთთან, რომელსაც ჩვენ ხედავთ მე-19 საუკუნის გაზეთ ჟურნალებში მაგალითად და ლიტერატურაც კი ამის ფორმაა რაღაც თვალსაზრისით, ამავე დროს არის
მომენტი, როცა ისახება ქართული პუბლიკა, როგორც წარმოსახვითი საზოგადოება. Იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება არ ვიცით, ვინ კითხულობდა ამას და რამდენად ფართოდ იზიარებდნენ, მაგრამ თვითონ ამ ინტელექტუალური ელიტის თავში ჩნდება წარმოდგენა იმაზე, რა არის ქართველი. Da რა შეიძლება იყოს საქართველო. Da ამიტომ ისინი თავის თავსაც ელაპარაკებიან ამ საშუალებით, ხო? Da აი ამ მომენტისთვის, მე-19 საუკუნის შუისთვის, რა თქმა უნდა, ორი რამე არის მნიშვნელოვანი გასათვალისწინებლად, ხო, როგორც კონტექსტი, ეს არის ერთი მხრივ რუსული იმპერიალიზმის ბუნება თვითონ და მისი მიმართება კავკასიასთან და იმიტომ ეს მნიშვნელოვანი, რომ თვითონ რუსული იმპერიული პროექტისთვის კავკასია ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი არის მისივე იდენტობის შენებისთვის, როგორც ცივილიზაციური იმპერიისთვის. მეორეს მხრივ ეს არის კავკასიის ადგილი ამ წარმოდგენებში და ამავე დროს თვითონ ქართველების საქართველოს მიმართება კავკასიასთანაც და იმპერიულ ცენტრთანაც. Და აი ამ მიმართებებში ჩვენ სულ ხედავთ ამ პოლემიკურ ჟანრში, როგორ ხდება ქართველობის აღწერა ყოველთვის რაღაცა სხვასთან შედარებით. Მაგრამ ეს ღია კითხვებზე პასუხები არის, სულ ჯერ არ არსებობს უკვე რაღაცა ჩაკირული პასუხები იმაზე, რანაირები ვართ ჩვენ ან რანაირი ქვეყანა უნდა იყოს ეს. Და აი ამ მცდელობებში, ამ პოლემიკურ მცდელობებში ყოველთვის რაღაცას დარდებით. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმპერიას თვითონ, იმიტომ რომ კოლონია ყოველთვის იმპერიას ადარებს თავს, ყოველთვის კოლონიაში ხდება იმპერიის პროვინციალიზაცია, ასე ვთქვათ. ამავე დროს ადარებს დანარჩენ კავკასიას, განსაკუთრებით ჩრდილო კავკასიას, როგორც რაღაც ქრისტიანობის ციხესიმაგრეს უფრო მუსლიმურ გარემოცვაში და ევროპასაც. Ხო, როგორც ყველაზე ავტორიტეტულ ცენტრს, ასე ვთქვათ, თვითონ ცივილიზაციურობის და თქვა ამ რაღაცა სამკუთხედის რეალიზება ყველაზე კარგად ჩანს მაგალითად ილია ჭავჭავაძის მგზავრის წერილებში და რუსის და ფრანგის შეპირისპირებაში. Მაგრამ ამავე დროს ადარებს სხვებსაც. აი ამ სხვები საშუალებით ხდება რაღაცნაირი ანარეკლის შექმნა იმისა, რა ვართ ჩვენ. Da ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც მახსენდება, არის 1896 წლის ივერიაში არის დაბეჭდილი ფელეტონი. ფელეტონი თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი ჟანრი იყო ამ პოლემიკური წარმოსახვის გასავითარებლად და არა მარტო საქართველოში, არამედ და ევროპაშიც და რუსეთშიც, იმიტომ რომ ფელეტონები არის რაღაც როგორც ღია წერილები, რომლითაც ერთმანეთს ეკამათებიან სულ. Და თან საინტერესო იმ თვალსაზრისით არის, რომ პერსონალური კი არ არის ეს კამათი, ძალიან ხშირად ანონიმური ავტორები ყავდა ფელეტონებს. ყველა მიცოდა, ვინ წერდა, მაგრამ მაინც ანონიმურები იყვნენ, იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო ზოგადი საჯარო ხმა, საჯარო სივრცე, რომელიც რაღაც ქართველობაზე ან საქართველოზე რეფლექსირებს. Და ეს ერთ-ერთი ფელეტონია, რომლის სახელი არის ზოგადი ცნობანი და მოსაზრებანი შესახებ საქართველოს ისტორიისა და იწყება უკვე ვიღაცას ეკამათება, ვიღაცაზე არის გაბრაზებული თავიდანვე და ამიტომ ეს იწყებს, რომ თუ ჩვენ კითხავენ, რომ უაღრესობდა თუ არა საქართველო არაბებზე, ანუ უკეთესი იყო თუ არა არაბებზე, ჩვენ გიპასუხებთ, დიახაც, უაღრესობდაო. Და მერე აქედან იწყებს, ანუ უკვე ვიღაცასთან კამათში შედის, აქედან იწყებს ჯერ ორი აზრის განვითარებას ერთდროულად. ერთი, რომ ეს არაბები, როგორც რაღაცა აღმოსავლელი მუსულმანი, მაჰმადიანი, როგორც მაშინ ეძახიან ხალხი, როგორ ვერ იქნებოდა ჩვენზე მეტად ცივილური, ან თავისთავად ცივილური და ძალიან საინტერესოა, რომ ანდ ერნესტ რენანს, დასავლელ ავტორს, პირიქითა, ასე ამბობს, პირიქითა ამბობენო, რომ პირიქითა ამბობენო, აი და ცნობილი მეცნიერი რენანი ამბობს, რომ ეგენიო განვით ცივილიზებული და განვითარებული კი არა, საუკუნოს იბნელეში იქნებიან სულო, ხო? იმიტომ რომ ევროპაც ორიენტალისტური და რასისტული არის ამ დროს და მე ავითარებს, რომ კიო, შეიძლებაო არაბებს სკოლები ქონდათო და სამეცნიერო ცენტრები, მაგრამ ობსერვატორია ქონიათ რაღაცა, მაგრამ ქართველებსო, რომლებსაცო სამონასტრო სკოლები ქონდათო და სემინარიებიო და ეს საგანმანათლებლო ცენტრები, რომელიც რა თქმა უნდა ყოველთვის მაშინ წარსულში ქრისტიანულ ცენტრებთან იყო დაკავშირებული, იმათ სკოლები რაში დაჭირდებოდათ. და ეს რა თქმა უნდა უკვე აჩენს ამ ფორმულას, რომ
ამავე ფელეტონში ჩანს, ხო, ეს არის მე-19 საუკუნის ბოლო, რომ ამ მომენტისთვის რუსულ იმპერიალიზმის კონტექსტში ქრისტიანობა ჩნდება არა უბრალოდ როგორც რაღაცა ერის გადამრჩენელი ინსტიტუცია ან ფენომენი, კულტურული ფენომენი, არამედ როგორც მომნიშვნელი მისი კულტურული პრივილეგიის, მისი კულტურული უპირატესობის და ამიტომ ჭირდება ეს ისტორიაში გადავარდნა, სადაც ვიღაცაზე უკეთესი არის ეს ქართველი. და მეორე ძალიან საინტერესო არის, რომ ამ პასუხში, ანუ ვიღაცას უმტკიცებს, რომ კარგები არიან ეს ქართველებიო. ავითარებს ძალიან მტკიცეთ ამას, რომ ქართველები მხნეები და ვაჟკაცები იყვნენ და ქრისტიანები. ძალიან ეს ქრისტიანობა მნიშვნელოვანი ნაწილი არის ამ იქაც რაღაცნაირად ამ ბრძოლის უნარიანობის. მაგრამ კიო, ჩვენო ვერ ვერეოდითო ყოველთვის ამ მტერსო. ოღონდ იმიტომ კი არა ყოველთვის, რომ ძლიერ ისინი ბევრად ძლიერები იყვნენო. იმიტომ რომ შიდა შფოთიანობა და ვერ ერთიანდებოდით ერთმანეთთან. და ეს აქვე ამ ეს ფელეტონი იმიტომ არის საინტერესო როგორც მაგალითი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის შიგნით. რაც დღეს ჩვენთვის ძალიან ნაცნობია, როგორც მსჯელობთ ქართულ იდენტობაზე, ხო? როგორც წარმოვაჩენ საკუთარ პრივილეგიას სხვა კულტურებთან მიმართებაში, როგორც წარმოვისახავთ ჩვენ წარსულს. მაგრამ ის რითიც ის განსხვავდება დღევანდელი დისკურსისგან არის, რომ ეს კითხვა ღია. ანუ მან ჯერ ეხლა უნდა დაამტკიცოს, თავის თავსაც ეხლა ელაპარაკება, ხო? ფელეტონი, როგორც ბევრი სხვა რაღაც მე-19 საუკუნის ტექსტებში არის ერთ-ერთი მაგალითი ამ პოლემიკური ჟანრისა და პოლემიკურად რეფლექსიისა ქართულ იდენტობაზე. მაგრამ უფრო ნაცნობი რაღაცა რაც პოპულარული რაღაცეებიც არის ამის მაგალითი, რომელიც ყველამ ვიცით, ხო, მაგალითად ილია ჭავჭავაძის სხვაგან რო არ წავიდე, ეს ორი ყველაზე ცნობილი ტექსტია, ერთი ერი და ისტორია, რომელსაც ჩვენ სკოლაში ვასწავლით საზეპიროებად და თავისთავად უკვე ბევრი წელია ეს ტექსტი არის არა მხოლოდ ფორმულა ქართული რაღაცა იდენტობის, არამედ გასაღებიც როგორ უნდა გადავრჩეთ. და მეორე მხრივ არის მისი ცნობილი ტექსტი ასევე რა გითხრათ რით გაგახაროთ, ხო? რომელსაც რო Google-შიც რო ჩაწეროთ, ერთ-ერთი ყველაზე ბევრი ძიება ამ ტექსტს აქვს. იმიტომ რომ როგორც ჩანს ხშირად ვშფოთავთ ამაზე, რომ რა გვაქვს გასახარი, მაგრამ ეს ორი ტექსტიც არის ერთმანეთთან მიმართებაში ასეთი პოლემიკა, ხო, ქართველობაზე რეფლექსიის. თუ პირველი შემთხვევაში ერი და ისტორიაში ილია იღებს და ქართველობას ათავსებს რაღაცა მითიურ ისტორიულ წარსულში. მითიურში იმიტომ კი არა, რომ ტყუილს ამბობს, რამეს იმიტომ, რომ განზოგადებულად, ძალიან აბსტრაგირებულად ამბობს, ხო, რომ ჩვენი წარსული ეს არის მაგალითი იმისა, როგორები უნდა ვიყოთ და ამ საამაყო წარსულში უნდა ვეძიოთ გაკვეთილები იმისთვის, როგორ შევქმნათ და როგორ ახალი საქართველო და როგორ ვიცხოვროთ დღეს. და ეს განთავსება, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, თავისთავად გულისხმობს პოზიტიური იდენტობის შექმნას, ხო, რაღაცა პოზიტიური რაც დანახვის წარსულისაც და მომავლისაც. და მაგრამ აქვე ჩანს, რომ აწმყო ისევ მერყევი არის და ამიტომ ჭირდება ეს წარსულის მაგალითები. და მისთვის ეს არის არა მხოლოდ რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ესეთ აბსტრაგირებულ რაღაცაში ათავსებს, რომ ეს არის არა მხოლოდ ის, რაში უნდა ვეძებოთ მაგალითი, არამედ ამ რაღაცა ისტორიული მაგალითით რაღაცნაირ კონტურებს ხაზავს იმისა, რა შეიძლება იყოს საქართველო, ანუ რა შეიძლება განსაზღვრავდეს საზღვრებს იმისა, ვინ ვარ ჩვენ. მეტყვი, ეს საზღვრები ძალიან მერყევი არის ამ იმ წუთას, ხო? ძალიან ბუნდოვანი მერყევი კი არის, ბუნდოვანი არის თვითონ ილიასთვისაც, ბუნდოვანი არის, რომ სადამდე მიდის ეს საქართველო, სად არის, რაში ვგავართ ერთმანეთს, თუნდაც რეგიონების და რეგიონული კულტურების თვალსაზრისით რაში ვართ ერთნაირი. და ამ რაღაცა ფორმულას პოულობს, რომ აი ჩვენი საერთო ეს არის. ეს რომ რაღაცა ეს საერთო ისტორია გვაქვს, რომელშიც სულ ვებრძვით ვიღაცა სხვას და მაინც გადავირჩინეთ თავ. ამისგან განსხვავებით, ხო, ამიტომ ეს არის რაღაცნაირი მისთვის ფორმულა, რომ ამ მრავალფეროვან, მრავალეთნიკურ, მრავალრელიგიური ერთობას გამოუნახოს საერთო. რისადმი მიკუთვნებულობაც შეიძლება ქონდეს.
ამის საპირისპირო თუ აქ რაღაცა იმედიანი ხმა ის მე სადღაც 10 წელი არის მე მგონი შუალედი ამ ორ ტექსტ შორის რა გითხრათ რით გაგახაროთ არის გვემა და გოდება რო არაფერი არ გვეშველება მე მგონი ხო ესეთი ტექსტი რომელიც თავისთავად ამ გვემაში და გოდებაში სრულიად ნეგატიურად აღწერს სრულიად სხვა ხმაში აღწერს ქართველობას იდენტობას და ამ მის ამ ეროვნული პროექტის პოტენციალსაც საინტერესო ეს არის რომ ყველა ესე ქართული ერის ფორმირების ისტორიაში ყველა თაობაში იყო ადამიანი ან ადამიანები რომლებიც საქართველოზე ფიქრობდნენ ამ ორ ხმაში ორნაირად ხედავდნენ როგორც ცუდზე და როგორც კარგზე როგორც პროგრესულზე და როგორც რეგრესულზე როგორც პოტენციალის მქონეზე და როგორც რაღაც სტაგნაციის პირიქით სტაგნაციურ ფენომენზე მაგრამ ამ პოლემიკურ ფორმულაში ამ ორხმოვანებაში გამოიწრთო მე-19 საუკუნის შუიდან სადღაც მე-20 საუკუნის დასაწყისამდე განსაკუთრებით ფორმირდა ქართული პოლიტიკური აზრი და მაშინ ეს პოლიტიკური აზრი იყო ძალიან ცოცხალი და ის არეფლექსირებდა არა მხოლოდ ამ ფაბულებით ქართველობაზე, არამედ ძალიან კონკრეტული შინაარსებით, რომელიც ეკონომიკას ეხებოდა, ღირებულებებს ეხებოდა, კულტურას. ეს კითხვა, როგორი საქართველო უნდა ვიყოთ ჩვენ, როგორი შეიძლება იყოს საქართველო და როგორი ხალხი ვარ ჩვენ, მაშინ ღია იყო. ანუ მართლა მსჯელობა შეიძლებოდა ამაზე. მე არასდროს, რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირის დროს ეს უკვე სრულიად დახშული აზრი იყო, ანუ ამის ადგილი და სივრცე აღარ იყო. და ეხლაც ხო დიდი კონტრასტი არის იმ თვალსაზრისით, რომ რაცა და რას შორისაც ვირჩევთ, იქ შიგნით შინაარსები აღარ დევს, იქ აღარ ვსჯელობთ იმაზე, რომ ევროპული თუ გინდა რას გულისხმობ ამაში და სხვა რამე თუ გინდა რას გულისხმობ იმაში, ხო? და რომ ამ პოლიტიკურ აზრს რაღაცნაირი გაგრძელება ქონოდა და რო არ ჩაეკლა რო არ მომხდარიყო წითელი არმიას ოკუპაცია რო არ მოიხდინა საქართველოსი და ამ დამოუკიდებლობის საფლავშივე არ ჩაე ყოლებინა ეს პოლიტიკური აზრი მას იმდენად ცოცხალი იყო რომ მას ჰქონდა პოტენციალი ამ პოლემიკურობაში ძალიან განსაკუთრებული სუვერენული პოლიტიკური ფორმულის შექმნის, ხო? და მრავალხმიანისთან, იმიტომ რომ არასდროს ეს ხალხი არ თანხმდებოდა არც ერთ მომენტში ერთმანეთში. მაგალითად ისევ რომ მიუბრუნდეთ, ხო, რაღაცა ცოტა ქრონოლოგიურად, ხო, ილიას მოყვება, რა ვიცი, ცნობილ ადამიანებზე რომ ვაკეთოთ აქცენტი, ილიას მოყვება ნოე ჟორდანია, ხო? ნოე ჟორდანიასაც ამის როგორც არ უნდა როგორი მისაღებიც არ უნდა იყოს თქვათ მისი იდეოლოგიური ხედვა ვიღაცეებისთვის დღეს ისიც ფიქრობს ამ პოლემიკურ ჟანრში იმაზე რანაირი ფენომენი არის საქართველო და ამ ფიქრში თან ეკამათება სხვებს ხო აკრიტიკებს სხვებს და მაგალითად მისი ეს ცნობილი ტექსტია რესპუბლიკამდელი დაწერილი ტექსტი არის ქართველი ხალხი და ნაციონალიზმი სადაც ამბობს, რომ ნაციონალიზმი არის ძალიან უცხო იდეა, ბუნდოვანი იდეა ქართველებისთვის და არაფერს არ ეხმიანება ეს რაღაცა ბურჟუაზიის გამოგონება იმათ უნდათ, რომ ნაციონალიზმი დააბრალონ ქართველებს და ქართველებს ეგ არაინტერესებთ. და მარტო ისე კი არ ამბობს, რომ არაინტერესებთ, იმიტომ რომ ეს ცუდია. ისეც ამბობს, რომ არაინტერესებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირს რაღაც, რომ ჩვენ არ ვართ კონსოლიდირებულები, რომ ეს ხალხი სხვადასხვანაირია სხვადასხვა კულტურებში, რეგიონებში, რომ ესეთი დანაწევრებები არსებობს, ისეთი დანაწევრები და კიდე კლასობრივი დანაწევრებები არსებობს და ეს ხელს გვიშლის კონსოლიდაციაში და ის ხსნას იმ მომენტისთვის რაღაცა სუვერენულობის ფორმის ჩამოსაყალიბებლად ხედავს სოციალიზმში, როგორც იდეოლოგიაში, რომელიც უფრო ახლოა ხალხის გულთან ან გასაჭირთან. მაგრამ ამ ნაციონალიზმის და სოციალიზმის ჯელობაში ისევ იკვეთება მის ამ ტექსტში ეს საყოყმანი და პოლემიკურობა ქართველობასთან და ქართულ იდენტობასთან დაკავშირებით. მე არის თქვა არჩილ ჯორჯაძე, რომელიც ზანხშირად ჯორდანიას პასუხობს და ეს ძალიან წვავე პასუხებით პასუხობს ხოლმე. და ძალიან საინტერესო ყველა მსჯელობაში ის არის რომ ყოველთვის იმიტომ რომ იდენტობა ყოველთვის დგას
ნარატივებს და ნარატივები არის ხო ამბები არის, მაგრამ უფრო ზოგადი ფორმულა ამბები და ეს ამბები წარსულს ეფუძნება. წარსული არის ლეგიტიმაციის წყარო ყველანაირი კოლექტიური იდენტობისთვის და განსაკუთრებით ნაციონალიზმისთვის. ხო, ამიტომ ყველა ეს მსჯელობა მიდის სადღაც წარსულში. ან წარსულიდან უნდა გვაჩვენოს, რომ აი კარგები ვართ, როგორც იმ ფელეტონის შემთხვევაში არაბებთან შედარებით. ან წარსულიდან უნდა გვაჩვენოს, რომ არაფრად არ ვარგივართ. საინტერესო ეს არის, რომ ამ წარსულის წაკითხვა ყოველთვის ორნაირად შეიძლება, ხო, როგორც ტრიუმფალისტური, იმიტომ რომ ჩვენ გადავრჩით, ჩვენ ეს პატარა ერი ვართ, რომელსაც რაღაცა დიდი მტერი გვიტევს, მაგრამ მაინც ვართ. და ეს თან ეს ვერსიაც უკვე იკვეთება, ხო, მე-19 საუკუნის ტექსტებში ჩანს. და მეორენაირადაც შეიძლება წაკითხვა, რომ ვერსად წინ ვერ მივდივართ, როცა საჭიროა ვერ ვერთიანდებით. ბევრი მოღალატე ყავს. და ამიტომ ყველა ეს ავტორი ამ პოლემიკაში ერთმანეთთან, რომელიც ხშირად საერთოდ არ ეხება პირდაპირ შეიძლება ქართლობას და ქართულ იდენტობას, არამედ რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ საკითხზე შეიძლება იყოს მსჯელობა, რომელიც მერე განზოგადდება ხოლმე ესეთნაირად. ამ დავიდარებაში, ასე ვთქვათ, და ჩხუბში აუცილებლად წმიდის წარსულში. წარსულში, რომ ან ერთის მაგალითი მოიყვანოს, ან მეორესი იმის დამიხედვით, როგორ ჭირდება. და ერთი ტექსტია, აი რომელიც ახლა მინდა წაიკითხოთ, არჩილ ჯორჯაძისა, ძირთად ჟორდანიას კრიტიკით არის ხოლმე დაკავებული, ოღონდ ესეთი ვერ უნდა იცოდე, რომ იმას მიმართავს. ესე იწყებს თან: დიდი მნიშვნელობა აქვს თანამედროვე ვითარების გაგებისათვის არა მარტო მე-19 საუკუნის ისტორიის შესწავლას, არამედ ძველ ჩვენს ისტორიის სამართლიანად დაფასებას. ხო, როგორც ილია ამბობს იქ, რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რანი ვიყავით იმისთვის, რომ გავიგოთ, რანი ვიქნებით მერე, ეს ფორმულა არის. რომ დღევანდელობას ვერ გავიგებთ, ჩვენ რა გვჭირს დღეს ვერ მივხვდებით, თუ არ ვიცით, სულ რა გვჭირდა. და თავისთავად ეს საინტერესო იდეა არის, ხო, რაღაცნაირი ფიქტიური ფანტაზია არის, რომ ბევრი საუკუნის წინ რაღაცებს რო ვაკეთებდით, ის კავშირშია იმასთან, დღეს რა ვართ, მაგრამ რაღაც წანამძღვარი ეს არის ყოველთვის პოლიტიკური მსჯელობის, განსაკუთრებით ნაციის კონტექსტში. და აქაც არჩილ ჯორჯაძე სხვადასხვა ეპოქებს განიხილავს და განიხილავს ესე, როგორც დიალექტიკას ორნაირი დინების, აღზევების და დაღზევების. და ეს დაღზევე რაღაცა რა, მოიკრებთ ძალას, აღზევდებით, მერე გამოჩნდებიან რაღაცა ბნელი შავი ძალები ქვეყნის შიგნითვე და მერე ისევ მიდის უკან. და ხშირად ეს ბნე, როცა ბნელ ძალებზე ლაპარაკობს, რომ ფეუდალები, რომლებიც მეფეს არ ემორჩილებიან, მოღალატეები, რომელიც რაღაცა ღალატობენ ქვეყნის იდეალებს. და აი მერე ლაპარაკობს მე-17, მე-18 საუკუნემდე რა ხდება და ამბობს, რომ აი ამ პერიოდში, ნუ იქამდე აღზევდა, მერე ისევ დაღზევების პერიოდი და აქ უკვე ეტყობა ნიშნები გაველურებისა. და მე-18 საუკუნიდან ისევ იწყება საქართველოს აღორძინება. და ეს აღორძინება თავდაპირველად პოლიტიკური დამოუკიდებლობის მოპოვებით იწყება. და მერე, მოკლედ ეს აღზევების მერე, შემდეგ ისევ პოლიტიკური ცხოვრების ზედაპირზე გამოდიან საბრძოლველად და საქიშპოდ ჩვენი საზოგადოების სიღრმეში ჩასახული ელემენტები. ნუ ხარ ფეოდალობა, ერთმეფობას შეებრძოლება, ასე შემდეგ, მერე ისევ ლაპარაკობს და აი ამ ფორმულით მოდის, რომ დღევანდელობაზე, ანუ რაც არის იმ დროისთვის დღევანდელობა, იმაზე თქვას, რომ აი ხო 100 წლის მერე ძლივს ისევ განვაახლეთ სიცოცხლეო. 100 წლის შემდეგ ქართველმა ხალხმა ხელმეორედ მოინდომა სიცოცხლე, მოინდომა ძველ კულტურასთან და საზოგადოებრიობასთან გაწყვეტილი სიმების გაბმა, მხოლოდ ეხლა შემზადდა ნიადაგი ორგანიულის განვითარებისა, ისტორიულად შემუშავებულ ეროვნებისა, მაგრამ ეხლა, როგორც ძველ დროშიც, ამ მუშაობას, ამ შემოქმედ კულტურულ აღორძინებას დამსასველი ძალა ეღობება. ეს არის გარეშე პოლიტიკური ძალა და შინაურობაში აღზრდილი კოსმოპოლიტური მიმართულების წიწილები. Ну, გასაგებია, რომ ეს მოიხსენიებს სოციალისტებს ამ შემთხვევაში. მაგრამ ძალიან ბევრი რამე არის დღეს ჩვენთვის აი თუნდაც ამ ერთ პასაჟში ნაცნობი, ხო, როგორც მსჯელობ დღევანდელობაზე, რა სულ ესე ხდებოდა და ეხა ისევ, როგორც კი ძლივს რაღაცა გამოიხედეთ თვალებში, ქვეყნის შიგნით ვიღაცა გვიშლის ხელს. და ნაცნობი არის ეს ფორმულა, სადაც
ჩვენ სულ ორი რაღაცა ერთდროულად გვიშლის ხელს, გარე ძალა, რომელიც სულ კარიბჭეს მომდგარი არის და შიგნით ამღრეულობა, ხო? ხო და მიუხედავად იმისა, რომ ეს ფორმულები ნაცნობია, ეს არის ერთგვარი რუდიმენტული მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ დღეს შემოგვრჩა ენაში, პოლიტიკურ ენაში. Მაგრამ შინაარსები, რომლისთვისაც ამის მიღმა იყო, ბევრად უფრო მდიდარი არის მე-19 საუკუნიდან მე-20 საუკუნის დასაწყისამდე. იქამდე სანამ საბჭოთა კავშირი არ გააქრობს ყველანაირ სივრცეს და ყველანაირ შესაძლებლობასაც და საჭიროებასაც იმისა, რომ რამე ვიმსჯელოთ იმაზე, როგორი უნდა იყოს ეს ქვეყანა, ან რა ვართ ჩვენ. ანუ აღარ ეს კითხვა ღიად აღარ დგას უკვე. ხო, უკვე ჩვენ ვიღებთ აი ამ ფორმულაზე აგებულს, იმიტომ რომ სულ ახალსაც ვერ შეთხზავ და ამ ფორმულაზე აგებულ უკვე გაკირულ ნარატივებს იმის შესახებ, რა არის ქართველობა. და ხდება ამ ცოცხალი პოლიტიკური აზრის დაყვანა იმაზე, რომ საქართველო არის რაღაც ეთნოგრაფიული ერთეული, რომელშიც მზეა სულ და კარგი ბუნება და რომელიც რაღაცეებით ჯობია დანარჩენ საბჭოთა კავშირს მაგალითად, ან დანარჩენ სამყაროს. მაგრამ ეს ღია კითხვები და უკუგება და პოლემიკა იმაზე, რომ რანაირი ქვეყანა ან ხალხი გვინდა ვიყოთ ჩვენ, რანაირი ღირებულებების მატარებლები, როგორ უნდა შევქმნათ ერთობა ამ მრავალფეროვნების ფონზე, ეს აღარ დგას. ეს აღარ არის ცოცხალი დებატი და დისკუსია უკვე საბჭოთა კავშირის პერიოდში. შეიძლება ვთქვათ, რომ ერთადერთი გამონაკლისი და ეს ადრეული გამონაკლისი არის ეს ცნობილი პოლემიკა, რომელიც მოყვა ნიკოლო მიწიშვილის წერილს, ყოვადის, რომელსაც ქვია, რომელიც ადრეულ, ასე იგი, საბჭოთა 20-იან წლებში არის გამოგზავნილი სტამბულიდან და ეს არის უკიდურესად პესიმისტური, აი, რა გითხრათ, რით გაგახაროთზე უარესი. უარესი ტიპის ტექსტი, რომელშიც ჯერ პოეზიაზე იწყებს საერთოდ ლაპარაკს და რატო არ გვიჭირსო როგორც პოეტებსო, მაგრამ მაინც კარგად არ გამოგვდისო, იმიტომ რომ შენმა ქვეყანამ ხო უნდა მოქცეს მასალა, რომ კარგი პოეტი და შემოქმედი იყო და ნუ ეს ცნობილი მისი პესიმისტური ესენი არის, რომ ჩვენი არსებობა დაცინვაა განგებისა ჩვენს თავზე, ჩვენშია ჩამჯდარი ლომი და რწყილი, ეშმაკი და ანგელოზი, ნიჭი და ყიყვი, არის რაღაცა შეკოწიწებული და გადაყრილი, მიბნეულ-მობნეული. ხერხემალს ქართულის იდეისა მე ვერ ვპოულობ და ვერც აზრს საქართველოსას წარსულში. და მე ამ წარსულზე რო ლაპარაკობს, ხო, ანუ მოდი ხა წარსულში ჩავიხედავ, ეგება იქ რამე არისო და ნუ თუ ჩვენი აციოკებული ისტორია კურთხევაა, რომ აი აქ რამე სვეტია, ასე ვთქვათ, ნათლის სვეტს თუ ვიპოვიო, მაგრამ იქაც ახლა სიბნელეს ხედავს მარტო, იმიტომ რომ როგორც თქვენ ამბობთ, 2000 წლის განმავლობაში მე ვერ ვხედავ ამას, ვერ ვხედავ ვერაფერ პოზიტიურს და მე ეჭვება თვით რუსთაველიც. და ეს ახლა ღვთის გვემობა არის, ხო, ქართველისთვის, ამიტომ ამ წერილზე პასუხებმა გასტანა ძალიან დიდხანს, 10 წლეულები და არა მხოლოდ ვთქვათ ისეთი ავტორები, როგორიც აკაკი ბაქრაძე, ან ზვიად გამსახურდი, ან ჯავახიშვილი პასუხობდნენ, არამედ ჩვენი თანამედროვეებიც კი პასუხობენ ხოლმე და არის ესენი გამოქვეყნებული. და ეს სიტყვა პასუხი რაღაცნაირად დგას ამ რიტუალურ იმას, რიტუალური სიტყვა პასუხი რო გვაქვს ყოველდღიურობაში, რამე გვეშველება ქართველებს და არა რო არ უნდა გითხრან და არც კი არ უნდა გითხრან, იმიტომ რომ ორივეზე შეეკამათები უკან, ხო? ამას გავს, მაგრამ აქაც, აი როცა 2000 წელზე ლაპარაკობს, ესეც თავისთავად საინტერესო არის, ხო, რომ ისიც ეძებს რაღაც მაგალითს, მოდელს ამ წარსულში. ეს 2000 წელი ხან 3000 წელი არის, ხან 4000 წელი, ყველა სხვადასხვანაირად ამბობს და ეს 2000 წელი არის რაღაცა ეს კოლექტიური მეხსიერების რეზერვუარი, რომელშიც რაღაცეების პოვნა შეიძლება. და ეს რეზერვუარი ისეთნაირია, რომ ყოველთვის შეიძლება ორნაირად იფიქრო ამ წარსულზე, როგორც რომ ჩვენ სულ გვესხმის თავს მწვეტერი და ჩვენი იდენტობაც და არსებობაც განსაზღვრულია იმით, რომ ჩვენ ვუპირისპირდებით ამ მტერს, მასთან წინააღმდეგობაში შევდივართ და ვერ
ვიმარჯვებთ ბოლომდე, არა იმიტომ რომ ძალა არ ყოფნის მიუხედავად იმისა რომ პატარა ერი ვართ, არამედ იმიტომ რომ ჩვენ არ ყოფნის უნარი კონსოლიდაციის და გაერთიანების და აი ეს ნარატივი, ეს ამბავი თვითონ თავის თავშივე გულისხმობს ამ კრიტიკულ, თვითკრიტიკულ ხმას ქართული იდენტობის შესახებ. Და ამავე დროს იმეც იმისა, რომ თუ ჩვენ გავერთიანდებით, ყველაფერს მოვიგერიებთ, ხო? რა თქმა უნდა, ამაში თავისი პოზიტიურიც არის იდენტობის ამ ვერსიაში, მაგრამ ამავე დროს ეს ერთიანობის დათქმა ერთგვარი ნაწილი არის ნაციონალური ფანტაზიის, ნაციონალური ილუზიის. თუ ერთიანობა განსაკუთრებით გულისხმობს ერთნაირობას, რომ ჩვენ ყველა ერთ დღეს უნდა შევთანხმდეთ ყველა ღირებულებაზე, ყველა შეხედულებაზე, იდენტობის ყველა ნიშანზე და მარტო მაშინ გვეშველება, ეს ილუზია, ეს ფანტაზია, რა თქმა უნდა, ფიქტიურია ჯერ ერთი, ფიქციაა, ხო, რაღაც ფანტასმაგორია. მაგრამ ეს არ არის უნიკალური ქართველების, ვიღოთ ნაციონალიზმი თავის თავად გულისხმობს ყოველთვის ამ დათქმას, ამ ფანტაზიას, რომ ის რაღაცა როგორც მოლოდინს გიქმნის იმისა, რომ აი რაღაც მომენტი უნდა დადგეს, როცა ჩვენ ყველა უნდა შევთანხმდეთ და იქამდე ყველა მომენტი, სანამ არ ვთანხმდებით, არის დარღვევა, რღვევა რაღაცნაირი. და ეს რაღაც თვალსაზრისით შეიძლება ნორმა ნაციონალური ერის სახელმწიფოებისთვისაც. მაგრამ ამავე დროს მავნებლური დათქმა არის რაღაც თვალსაზრისით, იმიტომ რომ ის ცრუ მოლოდინს ქმნის ერთის მხრივ, ამ შეუძლებელია ხო დიდი ჯგუფი როდესმე რამეზე სრულად შეთანხმდეს, ერთ რამეზეც კი არა, და მით უმეტეს ბევრ რამეზე. და ამავე დროს ეს ქმნის შესაძლებლობას, რომ ყველა განსხვავებულობა, ყველა ფორმის განსხვავებულობა აღიქვა როგორც ღალატი და მას ებრძოლო როგორც ცოდვას, კიდურეს ცოდვას, ხო? ამიტომ აი ეს ფორმულა, რომელიც ამ ცოცხალი პოლემიკური დისკურსიდან, მე-19 საუკუნის დისკურსიდან შემორჩა როგორც გამოშიგნული, გამოცარიელებული, აღარ დატოვა ადგილი მსჯელობისთვის იმაზე, რანაირები შეიძლება ვიყოთ, რომ ეს ერთიანობა ერთნაირობას არ გულისხმობდეს და გულისხმობდეს კონსოლიდაციას სულ სხვა ფორმით, უკვე ამ მრავალფეროვნებისადმი მიმღებლობით. ამის და ნუ რაღაცნაირად რო შევაჯამო და იმას დავუბრუნდეთ, ხო, რაზეც დასაწყისში ვილაპარაკეთ, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ამ პოლემიკურ იდენტობას, თვითკრიტიკულ რეფლექსიას საკუთარ თავზე, ახასიათებს, რა თქმა უნდა, მერყეობა, ხო? რაღაცა იჭირყეოდნენ ვითარცალ ერთსამი კარტა განძლიერთა და როგორც წესი ამ მერყევ იდენტობას ჩვენ არ აღვიქვავთ როგორც კარგ რამეს. და ეს მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ყანყალი, ეს მერყეობა შეიძლება იყოს არა ტრაგიზმის საფუძველი, არა ტრაგიკული თავისთავად, არამედ პირიქით შეიძლება ვიფიქროთ ამაზე როგორც პოტენციალზე, ყველაზე ნოყიერად დემოკრატიული პრინციპის რეალიზებისათვის, ხო? იმიტომ რომ ეს თვითკრიტიკულობა როგორც ფორმულა იძლევა ამის შესაძლებლობას და ის შეიძლება სხვადასხვა რამეებით შეივსოს სხვადასხვა დროს. და თუ ჩვენ ქართულ იდენტობას გავიაზრებთ არა როგორც რაღაცა სადმე ჩამოწერილ სიას რაღაცა ნიშნებისას, რომ ესეთი კაცი უნდა იყო, ესეთი ქალი უნდა იყო, ესეთი ოჯახი უნდა გქონდეს, არამედ ქართულ იდენტობას გავიაზრებთ, თუ ჩვენივე დამფუძნებელი მამების აზრს თუ ჩავხედავთ როგორც ამ პოლემიკურ ფორმულას, რომლის შიგნითაც ბევრნაირი შინაარსი შეიძლება ტრიალებდეს და ამ ბევრნაირი შინაარსის მიმოცვლაში გამოიწრთოს არა ერთი იდეა იმის შესახებ, რანაირი შეიძლება იყოს ეს სხვა საქართველო, ან რანაირები შეიძლება ვიყოთ ქართველები, არამედ ბევრი იდეის. ხო, ეს ბევრი იდეა და მუდმივი მიმოცვლა სხვადასხვა იდეების თვითონ არის ფორმა სუვერენობის, სუვერენული არსებობის. და არა მხოლოდ დემოკრატიული პრინციპი დგას ამაზე, არამედ განვითარების ყველა შესაძლებლობა დგას იმაზე, რომ სხვადასხვანაირი ხედვა უნდა არსებობდეს ერთი კოლექტივის, ერთი ჯგუფის შიგნით იმის შესახებ,
მომავალი რა არის? ან ჩვენ თვითონ რა ვართ, ხო? Და რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ კონტრასტს ქმნის ესე ხედვა იდენტობის იმასთან, რასაც ჩვენ დღეს ვეჩეხებით, როცა ეს იდენტობა მოგვეწოდება ხოლმე, ან ვიღაცების მხრიდან წარმოგვეჩინება, როგორც სადღაც 10 მცნებასავით ჩამოწერილი ქვაში გაყინული კონკრეტული ნიშანთვისებები, კონკრეტული ყოფები. იმდენად, ანუ ყოფაზეც აღარ არის ხოლმე, არის რომ გარეგნული ფიზიკური მარკერები ხდება აღმნიშვნელი შენი არაქართველობის. ხო, რომ რა გაცვია. Და თუ და ეს სრული აბსურდი არის, მით უმეტეს ჩვენ ისტორიას თუ გადახედავ, ხო? ან რა სჭამ? ყველაფერი ეს ხდება რაღაც მომენტებში, ამ კრიტიკულ მომენტებში თავდასხმის საგანი ზუსტად იმიტომ, რომ არსებობს რაღაცა იდეა ფიქსი იმის შესახებ, რომ ქართული იდენტობა არის არა მერყევი, პოლემიკური და მრავალფეროვანი, არამედ რაღაცა ერთი და იგივე ნიშანთვისებები ჩამოწერილი, რომელსაც ორთოდოქს ფუნდამენტალისტურად მიუყვებით. თუ რამე არ არის ქართული პოლიტიკური აზრი განსაკუთრებით მე-19 საუკუნეში და ქართული იდენტობის იდეა ჩვენი დამფუძნებელი მამების თავებში, ეს ნამდვილად არ არის რამე ფუნდამენტალისტური ორთოდოქსული ხედვა ერთ ჩარჩოში გაყინული არსებობის, ხო? და ამიტომ ეს მეორე მხარე, რომელსაც ხანდახან ვერ გამჭვირვალე არის, იმდენად თანმდები არის ჩვენი პოლიტიკური ცნობიერების, როგორ ვაკრიტიკებ ჩვენ საკუთარ თავს, რომ და ხანდახან იმიტომ რომ ეს ყოველთვის სხვაზეა მიმართული და არა საკუთარ თავზე, რომ ვერ შეიძლება ვერ აღვიქვათ, როგორ არის თვითონ ეს პოტენციალი პოლიტიკური აზრის გასავრცობად. აი აკაკი ბაქრაძეც წერს ამ ორდინებაზე, აქვს ეგეთი ილია ჭავჭავაძეზე წერილები და ერთ-ერთ წერილში წერს, რომ იმ თავითვე ქართველი ხალხის ეროვნული ენერგიისადმი ორგვარი დამოკიდებულება არსებობდა: უიმედო და იმედიანი, ანუ ნიჰილისტური და ოპტიმისტური. ნიჰილისტები მუდამ სხვის მორჩილებას ასწავლიდნენ ქართველებს, თან არწმუნებდნენ, ამაზე დიდი ბედნიერების წარმოდგენა შეუძლებელიაო. ოპტიმისტები კი საკუთარი თავის რწმენას უნერგავდნენ, თავისუფლებისათვის ბრძოლას უქადაგებდნენ და ჩაშჩიჩინებდნენ. რა კი ქართველი ხალხი მისი გრძელი ისტორიის მანძილზე უფრო ხშირად სხვათა ქვეშევრდომი ყოფილა, ჩანს ნიჰილისტები სჭარბობდნენ ჩვენში ოპტიმისტებს. მაგრამ რა კიღა ქართველი ხალხი დღესაც ცოცხალია, ქმნის, იღწვის, შრომობს და მომავალს აშენებს, ეტყობა ოპტიმისტები უფრო ღონიერი და ძლიერი იყვნენ. თუ ნიჰილისტები რაოდენობით სჭარბობდნენ, ოპტიმისტები ძალითა და ჭკუით სჯობნიდნენ.